მეორე ასპექტსაც უნდა შევხედოთ, რომ გამსაუბრებელს და ორგანიზაციას აინტერესებს თქვენ როგორ აფასებთ თქვენ თავს. გესმით თუ არა თქვენი ფასი, ან რაზე დაყრდნობით ასაბუთებთ, ასე ვთქვათ, თქვენ ღირებულებას, იმიტომ რომ ამ ორგანიზაციისთვის ეს არის ინვესტიცია, თქვენ არ გიცნობენ როგორც თქვენ იცნობთ თქვენ თავს და ამიტომ ეს ინფორმაცია ჩემთვის მაგალითად როგორც დამსაქმებლისთვის, რომ თქვენ როგორ დააფასებთ თქვენ თავს, არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია და ამიტომ მნიშვნელოვანია ორგანიზაციისთვის ამისი გააზრება. არაფერში არ გაუჭირდებათ, მე მქონია რეალობა, როდესაც ადამიანმა დაასახელა თავისი ფასი და მე მერე ვუთხარი, ასე ვთქვათ, ჩვენი რეინჯი, რომელიც განსხვავებული იყო, ხან შევთანხმებულ ვართ, ხან ვერ შევთანხმებულ ვართ, ჩვენი ფასის თქმა არ გამოურიცხავს, ასე ვთქვათ, შემდგომ მოლაპარაკებას ამასთან დაკავშირებით, ხო?